დაწმინდისა სულისათა. ჩვენთან არს ღმერთი. ქრისტე იშვა. რატო დაეჭდით კაცი? ქრისტე იშვა. ქრისტე იშვა. მე მგონი ზუსტად ასეთი განწყობა გვაქვს. დღეს მე თითქმის ყველა თქვენთაგანს ჩაგხედეთ თვალებში, ზოგს აღსარების დროს, ზოგს ზეთისხების დროს და მე თქვენ თვალებში დავინახე დიდი სასოება, დიდი სიყვარული და დიდი რწმენა. ოღონდ არა მხოლოდ დღევანდელი დღის, არამედ ხვალინდელი დღის. თითქმის ყველა მოძღვარი დღეს იქადაგებს იმას, რაც ჩვენ ვქადაგებდით ყოველთვის, მეც ძალიან მეცნობა ეს სიტყვები, რომ 10,000 ჯერაც რომ დაბადებულიყო ქრისტე იუდეის ბეთლემში, თუ ერთხელ მაინც არ დაიბადება ის ჩვენ ცოდვილ გულში, მღვიმეში, სადაც უამრავი გველის წიწილები ბუდობენ, მაშინ არანაირი აზრი არ ქონდა მის ამ ქვეყანაზე მოვლინებას. ეს კარგია, როცა ამას მოუწოდებ მრევლს, მაგრამ აქავე უნდა დავძინოთ, რომ როგორ ვიგრძნოთ, რომ იესო ქრისტე დაიბადა ჩვენს გულში, ან უნდა დაიბადოს. აი ამაზე მინდა რომ გავამახვილო ყურადღება. წელიწადის მთელი საეკლესიო ციკლი ორი განსაკუთრებული ღამით არის გამორჩეული. ერთი მოგეხსენებათ არის ბრწყინვალე აღდგომა უფლისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტესი და მეორე არის შობა, განკაცება, ქვეყნიერებაზე მოსვლა მესიის. აი ეს ორი ღამე განსაკუთრებულად დიდი შინაარსის დამტევია, დიდი სასოების მომცემია. ამ დროს ბოროტება არის ძალიან გამწარებული, ძალიან დაბოღმილი, თითქმის უიმედობაშია და ბოროტებაც იმიტომ არის, რომ ბოროტება მოკლეა, მით ოხერია, რამე თუ ბოროტსა ძლია კეთილმან, მას არსება გრძელი მარადიული გააჩნია. ბოროტება აი იმიტომაც შემოკლდა დღენი და იმიტომაც შქარა გადის დღეები, რომ ეჩქარება ბოროტს, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი მოინადიროს თავის კლანჭებში და ჯოჯოხეთის გზას გაუყენოს. ეს თქვენ უნდა იცოდეთ, რომ ყოველთვის მძვინვარებს ეშმაკი აი ამ ორ ღამეში განსაკუთრებით. როგორც ეგნატე ანტიოქიელი თეოფოროსი ღმერთშემოსილი ბრძანებს თავის ერთ-ერთ ეპისტოლეში, როდესაც ის ანტიოქიიდან მიბრძანდება, მიაბრძანებენ რომის კოლიზეუმში, რომ ხეცთა კბილებში დაიფქვას, როგორც ხვარბალი ღვთისა და გახდეს წმინდა პური იესო ქრისტესი, მასო ხორციელად ზევიდანო მზე ანათებდა და ეს ქვევიდან ანათებდაო მატერიალურ მზეს თავისი სულიერი სიკაშკაშით. და ასეთ რამეს ამბობს, რომ სამი რამ დაემალა ამ სოფლის თავადს. ამ სოფლის თავადი არ გეგონოთ რომ ეშმაკია. ამ სოფლის თავადი ბატონი იყო ბოროტება, მაგრამ ჯვარცმით და აღდგომით მან ეს თავადობა დაკარგა და დღეს ის ადამიანის ხელმწიფებაშია, როგორც ბრძანებს დიდი შოთა რუსთაველი, რომ მისგან არს ყოვლი ხელმწიფე სახითა მის მიერითა. ყველა ჩვენთაგანი ვართ ხელმწიფების მქონე, ანუ ადამიანი არის მეუფე ამ სამყაროსი, თუმცა მან ეს თავისით დაკარგა ეს ყველაფერი, მაგრამ განკაცებულმა ღმერთმა მას დაუბრუნა ეს თავისი ხელმწიფება. და ეს სამი რამე არის დამალული ეშმაკისგან. ქალწულება მარიამისი, შობა იესო ქრისტესი და ჯვარცმა ქრისტესი. არ იცის მან, რომ მარიამი დაწინდულია იოსებზე, რათა მას აუბნიოს გზაკვალი და ის ჩასაფრებული იყო ყველა ქალწულთან. მან იცის ესაიას წინასწარმეტყველება, რომ აჰა, ქალწული მიუდგეს და შვას ძე და უწედიან სახელი ემანუელ, რაც ნიშნავს თარგმანებით ჩვენთან არს ღმერთი. და აი ეს სიტყვები ყველაზე შინაარსობრივად დღეს განხორციელდა, როდესაც ჩვენ ერთითა პირითა და ერთითა გულითა აღვიარებთ განკაცებული მაცხოვრის ქვეყნიერებაზე მობრძანებას. ის იყო ჩასაფრებული ნებისმიერ ქალწულთან და ეგონა, რომ რომელიმე ქალწული. შობდა მესიას. და აი ამიტომაც არის მარიამი დაწინდული იოსებზე, რომ ეშმაკისგან ყოფილიყო დაცული. მეორე, პირსისხლიანი ჰეროდე, დღევანდელ სახარებაში ამოვიკითხეთ, მოგვებს ეკითხება, რომ სად უნდა იშვასო მეუფე ჰურიათა, მივიდე და თაყვანი ვცეო. რა თაყვანისცემაც უნდოდა თქვენ კარგად მოგეხსენებათ, ჰეროდეზე ამბობდნენ, რომ ჯობია ჰეროდეს ძაღლი და ღორი იყო, ვიდრე შვილიო, იმიტომ რომ საკუთარი ცოლი მოკლა, საკუთარი შვილები თავისი ხელით დაახრჩო, იმდენად ეჭვიანი კაცი იყო და იმდენად უნდოდა რომ ყოფილიყო იუდეველთა მეფე. და აი ამიტომაც დაემალა ჰეროდეს მაცხოვრის შობა და ის ორ წლამდე ასაკის ჩვილებს მოგეხსენებათ 14,000 ყრმას მოწყვეტავს. და მესამე, ჯვარცმა იესო ქრისტეს. ეშმაკმა არ იცის, რომ ჯვარცმით ის დაემხობა და პირიქით ხალხს აღიზიანებს, ეუბნება, რომ როცა პილატე ეკითხება, რომ რა უყოთ იესო ქრისტეს, ხო ჯვარსაცვი ეგე, ჯვარსაცი ეგე ყვირიან. და იქიდან კიდევ უნდა რომ ქრისტე ჩამოვიდეს ჯვრიდან და ეუბნება გარკვეული რეგვენი ადამიანების ბაგეებით, რომ თუ შენ ძე ღვთისა ხარ, ჩამოდიო მაგ ჯვრიდან. აი ეს სამი რამე არ იცის ეშმაკმა. სამაგიეროდ ჩვენ ვიცით, რომ იესო ქრისტე არის განკაცებული ღმერთი. ეხლა ბევრი რომ არ გადაგღალოთ, მინდა დღეს პატარა გაკვეთილი ჩავწერო თქვენი გულის ფიცარზე და შეგახსენოთ არა მოციქულების სიტყვები, არამედ თავად განკაცებული ღმერთის სიტყვები. ისწავლეთ ჩემგან, რამეთუ მშვიდ ვარ და მდაბალ გულითა. ესე იგი, თუ შენ გინდა, რომ შენს გულში იესო ქრისტე იშვას და შენ გეწოდოს ქრისტიანი, მშვიდი უნდა იყო და მდაბალი გულით, ანუ თავდაბალი თუ ხარ, იქნები მშვიდი. ეხლა ხვდებით ხო, რატომ არის გაღიზიანებულები რო ვართ ხშირად და რატომ უყვირი ვართ მაღალ ხმაზე ჩემი თამადობით და რატომ პატარა რამეზე, რატო გვეგლიჯება ნერვები, რატო ვართ დეპრესიაში და რატო ვართ დანერვოზებულები, იმიტომ რომ თავდაბლები არა ვართ. თავდაბალი ადამიანი ფიქრობს, რომ ყველა ადამიანი მის გარშემო ოჯახის წევრი იქნება თუ თანამშრომელი, ყველა არის მასზე უკეთესი. ყველა მასზე უკეთესია. თავდაბალმა არ იცის, რომ თავდაბალია. მას გონია, რომ ის ყველაზე ცუდი ადამიანია ცუდ ადამიანებს შორის. და ამიტომ არავიზი არ აბრაზდება, იმიტომ რომ როცა მას შეურაცხყოფას მიაყენებენ, ან დაუყვირებენ, ან შენიშვნას მისცემენ, ის ფიქრობს, რომ დიახ, მეკუთვნის უფრო მეტის ღირსი ვარ და იმიტომ მეჩხუბებიან და არ ყვირის და არ ჩხუბობს არასოდეს. როდესაც ადამიანი არის თავდაბალი, იმაში სიმშვიდე ისადგურებს და ის არის ზეცის ანარეკლი დედამიწაზე. აი ამიტომ არის ჩემო ძვირფასებო, რომ მაცხოვარი რო იშვა ქვეყნიერებაზე, პირველი რაც ანგელოზების ქორომ უქადაგა ცოდვილ ქვეყანას, ეს არის შემდეგი სიტყვები: დიდება მაღალთა შინა ღმერთსა, ქვეყანასა ზედა მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. ესე იგი, დიდება, პატივი ეკუთვნის ღმერთს. დაიმახსოვრეთ კარგად, თუ ვინმე გაქებთ და გადიდებთ, ესე იგი თქვენი ძირის გამოთხრა უნდა. ვისაც აქებენ და ადიდებენ, ეს ქვეყანა შეიძლება იყოს და პიროვნება, ის ქვეყანები ოხრდება და ის პიროვნებები ემხობიან, ვისაც ქება დიდებას უძღვნიან. იმიტომ რომ მხოლოდ მას შვენის პატივი და დიდება, რამეთუ ის არ არის შექმნილი და ის არის სიკეთის და სიყვარულის და იმედის წყარო. აი ამიტომ პირველი რაც დღევანდელ დღეს უნდა ვისწავლოთ, ეს არის რომ დიდება მიეცი ღმერთს. ნუ აქებთ ერთმანეთს, ნუ აქებთ თქვენს მოძღვრებს, ნუ აქებთ ხელისუფლებას, ნუ აქებთ ოპოზიციას, ნუ რავის ნუ აქებთ. ეს არის ყველაზე დიდი ფეხის დადება, თუ გინდა რომ ადამიანი დაღუპო, უნდა აქო ადიდო და დაღუპულია ის. არ შეიძლება ჩემო კარგებო. და თუ შენ ჭეშმარიტი ღმერთის მადიდებელი იქნები, ქვეყანასა ზედა მშვიდობა დაისადგურებს და კაცთა შორის სათნოება დამყარდება. ანუ ჯვარი გამოისახება ზევიდან ქვევით და მარჯვნიდან მარცხნივ. ესე იგი, სიმპტომები პირველი, თუ ჩვენ გულში გვინდა რომ იშვას, ან უკვე იშვა ქრისტე, უნდა ვიგრძნოთ სიმშვიდე და უნდა ვიგრძნოთ სიმდაბლე. ძალიან შორს არის ეს ყველაფერი ჩვენთან, მაგრამ არა შეუძლებელი. ჩვენ შეგვიძლია სიმშვიდე მოვიპოვოთ, ჩვენ შეგვიძლია სიმდაბლე მოვიპოვოთ. როგორ? სახარების კითხვით. სახარებას რო წაიკითხავ, მიხვდები, რომ ის შენთვის არის დაწერილი, მაგრამ შენ იქ არა ხარ. შენ ძალიან შორსა ხარ იქ დასახელებული პერსონაჟებისგან და ერთი სული გაგიჩნდება, რომ მიემსგავსო უძღებ შვილს, მიხვიდე მამასთან და მამამ ჩაგიხუტოს გულში და მოგცეს წმინდა ზიარება, ხელზე გაგიკეთოს ბეჭედი, ფეხზე ჩაგაცვას ხამლი და მონა აღარ იყო და იყო აზნაური, იყო თავისუფალი ადამიანი. ეს შედარებით გავიგეთ. ეხლა მესამე მომენტი, რომელიც, აი თუ თქვენ როდისმე დასწრებული ხართ წმინდა ნიკოლოზის ან რომელიმე მღვდელმთავრის პარაკლისზე, იქ არის სახარება ძალიან საინტერესო. ვიტყვი თანამედროვე ქართულად, რომ უფრო გასაგები იყოს. აი ჯერ ძველ ქართულად, რომ ესრედ ბრწყინავდის ნათელი თქვენი წინაშე კაცთა. არცა აღანთიან სანთელი და დადგვიან ქვეშე ხვიმარსა, არამედ სასანთლესა ზედა. სანთელს რო ანთებენო, ხვიმარში კი არ ანთებენო, ხვიმარი არის წისქვილში ხის ყუთი, სადაც დასაფქვავი მარცვლეული იყრება. ეს ხორბალი იქნება თუ სიმინდი. წარმოვიდგინეთ, რომ დაფარულია იქ რომ სანთელი ჩადგა, რა აზრი აქვს, ხო? ვერავის ვერ გაუნათებს. არამედო სასანთლეზე დადგით სანთელი, რომ ყველას გაუნათოსო და ასე ბრწყინავდეს ნათელი თქვენი წინაშე კაცთა, რათა იხილონ საქმენი თქვენი კეთილნი და ადიდებდნენ თქვენ კი არა, მამასა თქვენსა ზეცათას. ანუ თქვენი კეთილი საქმეებით იდიდოსო ღმერთი. აი მაშინ მიხვდებით, რომ ჩვენ გულში არის დაბადებული იესო ქრისტე. როცა შენ კი არ გინდა, რომ ეხლა მაგალითად მე რო დამთავრდება წირვა და ველოდები, რომ ხალხი მოვა და მამა გიორგი რა მაგარი ქადაგება იყო. აუ მაგარი წირვა იყო, რა მაგრად გალოდნენ ბიჭები, რა კარგი სტიქაროსნები ყავდა და უკვე საპნის ბუშტი გაიბერა და მალევე გასკდება. არ ელოდოთ ჩემო კარგებო ასეთ რამეს. ჩვენი ქადაგებით, ჩვენი გალობით, ჩვენი წირვით, ჩვენი აღსარებით და ჩვენი ზიარებით უნდა იდიდოს განკაცებული ღმერთი. უნდა იდიდოს ერთარსება სამპიროვანი ღმერთი. და თუ რამე სიკეთეს გავაკეთებთ, ყველა სიკეთე მას უნდა მივაწეროთ, იმიტომ რომ ჩვენ სიკეთის კეთების უნარი დავკარგეთ, რომ დავეცით სამოთხეში და მხოლოდ და მხოლოდ ეკლესიური ცხოვრებით აღდგება ჩვენში სიკეთის უნარი. ეს უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ არაფერი ამ ქვეყანაზე არ მოგვიტანია და არც არაფერს არ წავიღებთ გარდა სიკეთისა. როგორ წერია იაკობის ეპისტოლეში სიკეთეზე, რომ წყალობა აღმატებულია სასამართლოზე, უწყალო სასამართლო წყალობის არ ამქნელს. ანუ თუ მოწყალე იქნები და კეთილი იქნები, სასამართლო, ანუ სამსჯავრო შემსუბუქდება შენთვის, მაგრამ თუ უწყალო იქნები, არავინ არ შეგიწყალებს და დადგები მარცხენით იესო ქრისტესი და მოისმენ სიტყვებს წარვე ჩემგან საუკუნო სატანჯველში. ღმერთმა ყველა დაგვიფაროს, ჩემო კარგებო, რომ მოსიყვარულე ღმერთისგან ეს სიტყვები ვინმე მოვისმინოთ. როგორ შეიძლება რომ მთელი ცხოვრება ისე იცხოვ, ერთი პური მაინც არ გაუტეხო ადამიანს და სამი პიჯაკი რო გაქვს და ხუთი კაბა რო გაქვს, ერთი მაინც სხვას რო არ მისცე. გაჭირებულს წყალი რომ არ დაალევინო. როგორ შეიძლება, აბა რა ადამიანი ხარ, რისთვის ცხოვრობ ამ ქვეყანაზე, თუ კარგად არ მიიხედ, მოიხედე და ვერ დაინახე, რომ ქრისტე ვერ დაინახე იმ გაჭირვებულ ადამიანში, რომელიც მოვიდა და გთხოვს. დოლარებს კი არა გთხოვს და ოქროებს. ერთი ხურდა მომეციო გეუბნება და შენ იმის მიცემაც არ გინდა. და მეოთხე, ყველაზე მთავარი. ძალიან ხშირად ამომიკითხავს, ძალიან მაინტერესებს ფსიქოლოგები, ფილოსოფოსები, მოაზროვნე ადამიანები, როგორ აღწერენ სიყვარულს. ძალიან ბევრგან გსმენია და თქვენც ეთანხმებით, რომ სიყვარული გამოიხატება პატივისცემაში და ზრუნვაში. მარტო ეს არის სიყვარული? შეიძლება ადამიანზე ზრუნავდე, პატივს ცემდე, მაგრამ არ გიყვარდეს. მოვალეობას იხდიდე. ღმერთმა დაგვიფაროს ჩვენ ამ მდგომარეობიდან. სიყვარული არ არის მარტო ზრუნვა, სიყვარული არ არის მარტო პატივისცემა. ერთადერთი საზომი, რითაც სიყვარული იზომება, ეს არის მსხვერპლი გაღებული, გარკვეული ადამიანისთვის ან ღმერთისთვის. რა თქვა ქრისტემ? იმაზე დიდი სიყვარული არ გააჩნია არავის, ვინც თავის სულს დადებს მეგობრების გულისთვის და თქვენ ჩემი მეგობრები ხართო, ბრძანა და რა გააკეთა? ჯვარზე გაიკრა. სიყვარული იზომება მსხვერპლით, ჯვარცმით, თუ რამდენად შეგიძლია შენი მეუღლისთვის, შენი ქვეყნისთვის, ნებისმიერი ადამიანისთვის გაწირო თავი. და არ შეგეშინდეს და არა თქვა რომ მე ეხლა რა დამემართება და როგორ იქნება. ჩვენი ქვეყანა აქამდე ამიტომ მოვიდა, რომ ყველა მეორე ქართველი იყო თავდაბალი, იყო მშვიდი, იყო კეთილი და იყო მოსიყვარულე. ნებისმიერ დროს ქართველი კაცი რო წამოგეგდო ლოგინიდან, არ იყო ნასვამი, არ იყო ბოლომდე დაღლილი, გვერდზე ედო ხმალი და მიდიოდა საუმრად. ეხლა რომ მიხვიდე და კაცი გააღვიძო, შეიძლება გონში ვერ ჩააგდო, ისეთი მთვრალი იყოს. შობა ღამეს, კი. ძალიან ბევრი დათვრება და გონს დაკარგავს. აი ამიტომ თუ გვინდათ ჩემო კარგებო, რომ ახლა ჩობილი მაცხოვარი ჩვენი უფალი იესო ქრისტე არ განიდევნოს ჩვენი გულიდან. მე ვფიქრობ, ეს უკვე ჩემი აზრია და შეიძლება ვიღაცა შემეკამათოს, მაგრამ თქვენ იცით რომ ყველა ადამიანი დავიბადეთ ტირილით და შეკრული მუშტებით. ყველა ადამიანი იბადება ტირილით და მე ვფიქრობ, რომ მაცხოვარი ღიმილით დაიბადა. მე ვფიქრობ, არსად ამოკითხული არა მაქვს, მაგრამ ეხლა გამიჩნდა ეს აზრი, რომ ერთადერთი, ვინც ცოდვის გარეშე და ქალწულისაგან დაიბადა, არ შეიძლებოდა რომ ტირილით დაბადებულიყო. არ შეიძლებოდა, მაგრამ ის ღიმილი მალევე შეიყინა სახეზე, იმიტომ რომ დაუწყეს ძებნა და მისი მოკვლა უნდოდათ. ასე არის ჩვენი ცხოვრებაც, რომ აი ეს ლამაზი ღამე, ეს დიდი მარხვა, 40 დღიანი მარხვა დიდია. მალე შეიძლება დასრულდეს ზოგიერთი ადამიანის ცხოვრებაში, იმიტომ რომ მიხურავს ტაძრის კარებს, აღარ გადაშლის ლოცვანს, აღარ წაიკითხავს საღარებას, აღარ ილოცებს და მაპატიეთ ღორი თავის ნარწყევს დაუბრუნდება და ძაღლი პირიქით. ეს ჩემი სიტყვები არ არის და ეხლა უნდა ვთქვა ზუსტად, იმიტომ რომ ძალიან მკვახედ უნდა ვთქვა და პეტრეს სიტყვებია, რომ ღორი ტალახია გობეს უბრუნდება, ძაღლი თავის ნარწყევს. და მჯერა რომ ჩვენ არც ერთი არა ვართ მსგავსი პირუტყვი. და აქავე დავძენ, რომ ოთხი რამ, რითაც ადამიანი განსხვავდება ცხოველისგან, ოთხი რამ, თუმცა უამრავი რამ, მაგრამ ადამიანსაც გააჩნია, იმიტომ რომ თუ ადამიანი მართლა ადამიანია, მართლა ქრისტიანია, ოთხი კი არა, ბევრი რამე არის განმასხვავებელი ადამიანისა ცხოველთან. მაგრამ თუ ადამიანი მშვენიერია, ხორციელია, არ მარხულობს, არ ლოცულობს, არ ეზიარება, გონიერი პირუტყვია, მასში და ცხოველში დიდი განსხვავება უკვე აღარ არის. პირველი, ჩემო კარგებო, რითაც ადამიანი განსხვავდება ცხოველისგან, ეს არის აზროვნებითობა, გონებითობა. ეხლა კი, მინახავს ძალიან გონიერი ძაღლი, ძალიან გონიერი კატა, აი დელფინი მაგალითად ძალიან გონიერები არიან, მაგრამ ისინი არ იცნობენ იესო ქრისტეს. ისინი ლექსს ვერ დაწერენ, ვერ წაიკითხავენ, საკუთარ თავს ვერ ცნობენ, ვერ შეიმეცნებენ. ისინი მშვენიერი, ხორციელი არსებები არიან. მათ არ იციან შობა, აღდგომა, არ ჭირდებათ ეკლესია. ეს ხოდან-ხოდ ადამიანს ჭირდება. მეორე, ეს გახლავთ რელიგიურობა. ცხოველი არანაირად რელიგიური არ შეიძლება რომ იყოს. ერთადერთი ქმნილებათა შორის არის ადამიანი რელიგიური. ანუ ადამიანს ჭირდება ღმერთი, ადამიანს ჭირდება განახლებული რელიგარე უფალთან. და მან არ უნდა თქვას, ვერ ვიმარხულებ, არ მინდა ლოცვა, რა სიყვარული, არ შემიძლია რომ არ შევიგინო, არ შემიძლია რომ არ ვიჩხუბო, არ შემიძლია რომ არ უღალატო და ასე შემდეგ. ასეთი რამე ადამიანმა არ უნდა თქვას. ადამიანი იყო, არის და იქნება ჰომო რელიგიუსი. მესამე, ქმნილებათა შორის უხილავი ქმნილება არის მეტყველი ანგელოზი, როგორც პავლე ამბობს, რომ ანგელოზების ენითაც რო გელაპარაკოთო, თუ სიყვარული არ მექნება, ჟღარულ გვალი ვარ ან წანწკარა წინწილა. და ქმნილებათა შორის ადამიანი არის მეტყველი არსება. ქართულში როგორ არის პირუტყვზე? პირუტყვი. ცხოველები არ ლაპარაკობენ და ეკლესია მრევლს უწოდებს პირმეტყველ ცხვრებს. რა კარგი სიტყვა არა, პირმეტყველი. აი ამიტომაც დღეიდან დააკვირდით ყველა თქვენ სიტყვას,. ყველა თქვენ გამონათქვამს ეს ყველაფერი იწერება და ყველა ჩვენი სიტყვის გამო ვიქნებით გამართლებული და ყველა ჩვენი სიტყვის გამო ვიქნებით დასჯილები უფლის წინაშე, ეს დაიმახსოვრეთ კარგად. და არ თქვათ მერე რომ არ შემეძლო რომ არ შემეგინა, არ შემეძლო რომ არ დამეწყევლა, არ შემეძლო რომ არ მეყვირა და ასე შემდეგ. და ბოლოს ქორწინება. ცხოველებს ქორწინება არ ჭირდებათ. ქორწინება ჭირდება ადამიანს. და ძალიან ბევრი ადამიანი დღეს ამბობს, რაში მჭირდება ქორწინება? რა საჭიროა ქორწინება? ესე იგი რა გამოდის, ვინა ხარ შენ რომ არ გჭირდება ქორწინება? პირველი სასწაული გალილეის კანაში აღასრულა ქრისტემ. წყალი გადააქცია ღვინოდ. რატო არა პირიქით? რატო არა პირიქით? უკვე ქორწილი მთავრდება, ხალხი შეზარხოშებულია და ამ დროს უნდა ეთქვა ქრისტეს დაიშალეთ, წადით სახლში, ხო? რატო არ გააკეთა ეს? პირიქით, წყალი გადააქცია ღვინოდ. ცოლ-ქმრული ურთიერთობა, როგორიც გინდა ლამაზი წყვილი იყოს, ძალიან მოყირჭებადია და მთავრდება. თუ წყალი არ გადაიქცა ღვინოდ, თუ სულიწმინდის მადლი არ გაამხნევებს წყვილებს, ისინი ხვალე შეწყვეტენ ურთიერთობას და იტყვის, რომ დავიღალე მე შენით. მომწყინდი, აღარ მინდა შენთან. ძალიან ბევრი ახალგაზრდა წყვილი ვიცი, ვეკითხები, შვილო, რატო? აღარ მინდა, მომბეზრდა. ცოტა ხანი ცალ-ცალკე ვიყოთ. რატო იცით? რომ ჩვენ მას ჯვარი არ დავწერეთ, არ ვესაუბრეთ ჯვრისწერის საიდუმლოებაზე, მოდაში აღარ არის და იმიტომ. და ბავშვები მერე რატო ინგრევა ამდენი ოჯახი, ჩემო ძვირფასებო? არ იციან უღელი, არ იციან მეუღლეობა, არ იციან თანამეცხედრეობა. მაპატიეთ, ძალიან ბევრი რამის თქმა მინდა, იმიტომ რომ ისეთი ღამეა, რომ მინდა რომ მთელი წელი დაგამახსოვრდეთ ეს ჩემს მიერ ნათქვამი სიტყვები. და ერთხელ და სამუდამოდ, ჩემო კარგებო, დაიმახსოვრეთ, რომ ჩვენი ხსნა ჩვენშია, ჩვენს რელიგიაშია, ჩვენს აღმხსარებლობაშია, ჩვენს გულშია, ჩვენს ცხოვრებაშია. ნუ იყურებით ნუც დასავლეთით, ნუ ჩრდილოეთით, ნუც ამერიკისკენ და ნუსად ნუ იყურებით, იყურეთ თქვენს გულებში. და მოდი დღეს ყველამ ერთად არა გუნდრუკი, არა ოქრო და არა ნახშირი საკმეველი, არამედ ჩვენი გულები მივართვათ იესო ქრისტეს და უთხრათ, რომ უფალო, ჩვენი გული ძალიან ბინძურია, ძალიან ჭუჭყიანია, ცივა ჩვენ გულში, ძალიან ცივა. რატო არის ადამიანი მარტო რო გრძნობს თავს? მარტოობა არის სასჯელი უსიყვარულობის გამო. როგორ შეიძლება რომ მარტო იყო? რატო უნდა იყო მარტო ამდენ ადამიანებში მარტო როგორ უნდა იყო და თუ ადამიანები არ გიყვარს, ღმერთი არ უნდა გიყვარდეს? და თუ ღმერთი გიყვარს მარტო როგორ ახარ? მაგრამ მარტო ხარ იმიტომ, რომ შენი გული არის მღვიმე, სადაც მარტო ვირი და ხარი ცხოვრობს და იქ ქრისტე არ დაბადებულა ჯერ. აი ამიტომ, ჩემო კარგებო, დღეს გთხოვთ, რომ თქვენი გულები გადაუხსენით ქრისტეს და უთხარით, რომ არა ვარ ღირსი, მაგრამ როგორც იმ ბეთლემში, ჰურიასტანის ბეთლემში იქადრე მობრძანება, იქადრე და შემოდი ჩემს გულში. როგორც ჩვენმა პატრიარქმა გვასწავლა, რომ ვინც ვერ წახვალთო წირვაზე, თქვენი სახლის ფანჯრებში სანთელი აანთეთო, რომ მოუხმეთო მაცხოვარს. ჩვენი სახლი ჩვენი გულია და ჩვენი სხეულია და ღმერთმა ინებოს, რომ ჩვენს გულებში შემოვიდეს განკაცებული ღმერთი უფალი ჩვენი იესო ქრისტე. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ მრავალ შობას, მრავალ კალენდარულ ახალ წელს დაესწარით გახარებულები, ბედნიერები და ჯანმრთელები.